რეკლამის შემდეგ ეთერში გადაცემა 4 ელემენტი მაესტროზე და ჩვენ როგორც ირაკლი ელეგანტი ათასჯერ შეგიძლია. ელეგანტი შეიძლება. როგორც ირაკლი ბრძანა წინა ნაწილში გადაცემის ვისაუბრებთ ქართულ ენაზე, პრობლემებზე და ტენდენციებზე. ჩვენი სტუმრები არიან ბატონ ლევან ხუნჯილია და პაატა შამუგია. ორი თაობის წარმომადგენელია, შეიძლება ასე თამამად ითქვას და მე პირველი კითხვა მინდა დავუსვა ბატონ ლევანს. ბატონ ლევან, თქვენი აზრით, აი თანამედროვე ქართული ენა, როგორი სახითაც ახლა გვაქვს. რამდენად განსხვავდება იმ ენისგან, რომელზეც თქვენს ახალგაზრდობაში საუბრობთ? ანუ რამდენად იცვლება ენა? რამდენადაც თქვენ შოუ გინდათ გააკეთოთ, მე კითხვას შეგიტრიალებთ და სანამ პასუხს გაგცემდეთ, ჩვენთან ხო მოდაშია საერთოდ, როცა რესპონდენტს კითხვას დაუსვამ, სანამ მაგ კითხვაზე გიპასუხებდეთ და მე ეს იწყებს თავისი ოჯახის ამბებს და სხვა რაღაცას. ხო, მე მაინტერესებს აქ ახლა გეგელიას გადაცემაში შამუგია და ღვინჯილია რომ მოიყვანეთ, ნარმანია და მელია რატო არ აქვს ხო? მელია ყავს შეფარული აგერ. ჩვენ ვიგულისხმეთ, რომ თქვენ წამოიყვანეთ და ამიტომ ჩვენ გავჩერდით. იმიტომ რომ მე არ მცნობენ. ჩემი წამოსაყვანი ხალხი ჩვენ ვცნობთ ნარმანიას და მელიას. მელია ყავს მეთქი ვიზა ყავს, სულ არ იქნებოდა. ესა? სულ არ იქნებოდა ზედმეტი, ახლა ხუმრობა გაშვებით რომ ვთქვათ, იმიტომ რომ არსებული კანონმდებლობის მიხედვით დედაქალაქის ტერიტორიაზე სახელმწიფო ენის მოვლაპატრონობასა და გავრცელებაზე ზედამხედველობა სწორედ მერიის საზედამხედველო სამსახურს აკისრია და საკრებულო და მერია არის უშუალო პასუხისმგებელი იმ ვითარებაზე, რაც დღეს არის დედაქალაქში და არა მხოლოდ დღეს. ხო, უშუალოდ კითხვას რაც შეეხება, მე მინდა უპირველეს ყოვლისა მადლობა გითხრათ იმის გამო, რომ გამოოცა გუშინ თქვენმა პროდიუსერმა, როდესაც შემატყობინა, რომ ამ თემაზე აპირებს ტელევიზია საუბარს და გამიკვირდა, იმიტომ რომ რატომღაც ჩვენს ტელეკომპანიებს ეს არ მიაჩნიათ საჭირო და საინტერესო თემად. არ მიაჩნიათ შეიძლება იმიტომაც, რომ ახლა არ დავასახელებ და ერთ-ერთ ტელეარხზე მე წამოსვლის წინ და მე თქვენ გამოიძიეთ რომელზე მოხდა ეს, გამოაცხადეს რომ დოკუმენტურ ფილმს იღებენ ქალაქის მართლობის შესახებ და იწყებენ დავით გორგასლის დროიდან. დავით გორგასალი მე არ ვიცი ვინ არის, მაგრამ თქვენ შეიძლება იცოდეთ და უფრო შორს რომ წავიდეთ, მე სულ ნატროფ იმ დროს, როდესაც ჟურნალისტები მართლა შეიგნებენ რომ ის ხელისუფლებაა და ის უნდა იყოს მომთხოვნი, ის უნდა იყოს პირუთვნელი და ხელისუფლებას მისი უნდა ეშინოდეს. თქვენ თუ დამისახელებთ ახლა რამდენი ხანია, მე არ ვამბობ იმ პერიოდზე, როდესაც თქვათ აცოცხების პერიოდს რო ეძახიან, დავანებოთ იმას თავი, იმ დროს რა იყო, მაგრამ მერე რაც 1 ოქტომბრის მერე ახალი ხელისუფლება მოვიდა, რამდენი საჯარო პრეს-კონფერენცია გამართა პრემიერ-მინისტრმა ერთმაც და მეორემაც. არასოდეს არც ერთ ჟურნალისტს არ უკითხავს კოალიციის საარჩევნო პროგრამაში არსებული ჩანაწერის შესრულებასთან დაკავშირებით არაფერი. არა და იქ საინტერესო რაღაცები წერია ხელისუფლება როგორ აპირებს სახელმწიფო ენის მოვლას. არც ერთ ჟურნალისტს არ აინტერესებს და არასოდეს ამით არ ინტერესდებიან. ჟურნალისტებს რატომღაც გონიათ რომ ის ადამიანები, რომლებიც ენის სიწმინდის, ენის კონსტიტუციური სტატუსის დაცვისთვის იბრძვიან, არიან მათი მტრები. არა და მე სულ ვამბობდი და ახლაც ვამბობ, რომ ჟურნალისტები უნდა იყონ ერთ არმიად შეკრულნი სახელმწიფო ენის დასაცავად. სხვანაირად არაფერი არ გვეშველება. ახლა თანამედროვე ვითარება თუ გაინტერესებთ, რა ხდება დღეს ქართულ ენაში. არაფერი განსხვავებული ხდება ყველაფერი ის, რაც ხდება დღეს ქართულ სახელმწიფოში. მორღვეულია საზღვრები, ენაშიც მორღვეულია. შემოდის კონტრაბანდა ურაცხელ რაოდენობით, ენაშიც შემოდის. დაკარგული გვაქვს ტერიტორიები. დიახ, დაკარგული, ოკუპირებული გვაქვს ტერიტორიები, ენაშიც ზუსტად ასეა. ხო, მაგრამ აი რა შეიცვალა? ადრეც ასე იყო თუ ეხლა უფრო გამძაფრდა ეს ტენდენცია? ახლა მე რომ გითხრათ თქვენ როდის როგორ რა იყო, მაშინ ვიღაცა ავყია იტყვის რომ მე კვლავ საბჭოთა საქართველოს ნოსტალგია მაწუხებს. 30-იანი წლებიდან მოყოლებული საბჭოთა საქართველოში სახელმწიფო ენის ოფიციალური სტატუსის მიმართ სრუნვას რომ იჩენდა ხელისუფლება, ის დღეს სანატრელია, ზღაპარი გეგონება რომ მოყვება. ერთი წამი რომ დავალებოთ თავი ამ ხელისუფლებას იმ დროინდელს და ეხლა თვითონ ხალხი რაენითაც საუბრობს. აი ეს უფრო მაინტერესებს მე მაშინ იყო ძალიან ბევრი რუსული სიტყვა. ეხლა ეს რუსული სიტყვები ჩაანაცვლა ინგლისურმა ადამიანები და ეთერი და დავით გორგასლის შთამომავალი. მე მგონი უკაცრავად, მე მგონი თუ შეიძლება ჩემასაც ვიტყვი, ის რუსული ენები კი არ ჩაანაცვლად პირიქით გამრავლდა იმის გამო, რომ ასე ვთქვათ,
ვაჭრობა გაიზარდა თუ ბაზარი და ამ ბაზარზე რუსული პროდუქცია ბევრი და პრაპარენი, რისი და ასე შემდეგ გამრავლდა და ის ინგლისური ენები, რომელსაც ჩვენ გულისხმობთ, ეს რაღაც წრეში, ჩვენ გარშემო წრეში და მე არ ვიცი ახლა ვინ რომელი ჭოგრიტით აგვირდება ამ ამბებს, ალბათ იმის მიხედვით ხედავს, მაგრამ მეაცეც საინტერესო ერთ ფაქტს ყურადღება, რომ აი ეს ძველი პერიოდი 1800 პირველი წლიდან რო ვიანგარიშოთ, თქვა რუსეთის არეალში საქართველოს ყოფნისა და შემდეგ საბჭოთა პერიოდიც რო დავამატოთ. მთელი ამ ხნის განმავლობაში ქართულ ენაში პარადოქსულ რამეს გეტყვით, რუსული ენიდან ერთი სიტყვა არ შემოსულა 3 არის მეტი. ანუ არ შემოსულა, რას ნიშნავს სალიტერატურო ენაში არ შემოსულა როგორც ლექსიკური ერთეული და ლექსიკონებში არ დაფიქსირებულა, თორემ კრაოტი და მაროჟნი და ახლა დღესაც გარაჟი და ეს რა ქვია, ძე მალაკო გაიძახის ვიღაცა იქ ჩემი მეზობელი, წყნეთიდან ჩამოდის კაცი და თაწმინდაზე ვცხოვრობენ და მარემარეში ეს მარწყვი მალინა იძახის ის მალინა რო ჟოლოა ეს შეიძლება არ იცის იმან და ამგვარი რამ ხდება, მაგრამ ქვეყნისთვის სახიფათო არ არის ის, რაც ამ თვალსაზრისით შეიძლება ხდებოდეს უბრალო ხალხში. ანუ იქ, სადაც ადამიანები ჩვეულებრივ ენას იყენებენ საურთიერთობო საშუალებად. იქ ჟარგონს გამოიყენებს, სლენგს, ქართულად იტყვის თუ რუსულად, ეს იმდენად საშიში არ არის, რამდენადაც საშიშია განუკითხაობა, უკონტროლობა და მიუხედავობა ენისა, იქ, სადაც ეს უნდა იყოს მკაცრად რეგლამენტირებული, ანუ სახელმწიფო ენის, ქართული სალიტერატურო ენის პრობლემებზე უნდა იყოს საუბარი და არა მოქალაქეთა მეტყველებაზე. სალიტერატურო ენა სწორედ ის ენაა, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე არა მხოლოდ ქართებს, სვანებს, მეგრელჭანებს, არამედ წოვათუშებს, ანუ ბაცბებს, ქისტებს, უდიებს და ბევრ სხვას, მათ შორის ნაწილობრივ სომხებს და აზერბაიჯანელებს აერთიანებს ქართველი ერის ცნებაში. ასაგებია. ეს მხოლოდ და მხოლოდ ენაა, რომელიც ქართველ ერს აქცევს ენად, უკაცრავად ერად. და ამის გაუაზრებლობა და ამ პროცესის თვითდინებაზე მიშვება ბოლოს მიგვიყვანს იქამდე, რომ ქართველი ერი გადაიქცევა ეკონომიკური თვალსაზრისით ღმერთმა ქნას, მაგრამ სინგაპურის მოსახლეობად, რომელსაც აღარც მშობლიური ენა აქვს, აღარც ეროვნება აქვს და ისე მდიდრები კი არიან და ან ამერიკის მოქალაქეებად, რომლისთვისაც ახლა უკაცრავად პასუხია და თქვენ რომ აქ ფარნავაზისა და ქუჯის ადრეგზელოს სვამთ, კარგი ქართველი ბიჭები სუფრაზე და თუ თამადაც ნიჭიერია, ისეთ ადრეგზელოს იტყვის, რომ ვიღაცებს შეიძლება ცრემლიც მოგვაროს და მეგრელები და არამეგრელები, ქუჯისა და ფარნავაზის შთამომავლები ერთმანეთს გადაეხვევიან და ამაზე დაიწყებენ სლუქუნს. ეხლა შენ რომ იქ რომელიღაცა ამერიკელს 300-400 წლის წინ ნორვეგიაში ან ესპანეთში ან საფრანგეთში დარჩენილი პაპების ძვლები მოაგონო და ამაზე სადღეგრძელო უთხრა, ეს უბრალოდ აქცინებს. ის ამას ვერ გაიგებს, იმიტომ რომ მისი ბუნება ამის შესაბამისად არ ჩამოყალიბებულა. ქართველი ენა, ქართველი ერი ყალიბდება ქართული ენის საშუალებით და ქართულ ენაში დევს ერის ბუნება. ჩვენ საქართველოში ისიც კი არ ვიცით, ერთ ნახევარწუთს თუ მომცემთ და გავჩერდები. საქართველოში ისიც კი არ ვიცით, აი თქვენ თუ იცით, მითხარით, იქნება საქმე გავაკეთოთ ამითაც. ნაცია და ერი გვაქვს ორივე ტერმინი შემოტანილი. გვაქვს ნაციონალური მოძრაობა და ეროვნული გამოცდები. რა განსხვავებაა ამ ორ სიტყვას შორის ამ სხვადასხვა კონტექსტში ვინმე მიცის? ქართული ნაცია და ერი მთლიანად ის მოსახლეობა, რაც ამ სახელმწიფოში ცხოვრობს. ხო, ინგლისურად ეს გარჩეული არ არის. მაგრამ ამ ნაციონალურმა მოძრაობამ, როცა მეტამორფოზა მოინდომა, ახალი ეროვნული მოძრაობა რატო დაირქვა? და სიტყვა ნაციონალური ეროვნული რატო შეცვალა? ვინმე მეს განმარტა საქართველოში, ვინმე მიკითხა, აქ ვიხსნეს, რას ნიშნავს ერთსა და იმავე კანონში განათლების შესახებ, როცა წერია ეროვნული გამოცდები, თქვათ ამ კონტექსტში სიტყვა ეროვნული და ეროვნული მენტალიტეტი. ეროვნული გამოცდები გასაგები ეროვნული რასაც ნიშნავს, ხო ყველას მოიცავს ეთნოსის მიუხედავად, მაგრამ მენტალიტეტში ქართული ეროვნული მენტალიტეტი სომხებისა და აზერბაიჯანელების და სხვების მენტალიტეტსაც შეიცავს თუ არა? და ეს ეროვნული ფრანგისთვის და ქართველისთვის ერთი და იგივე არ არის, ერთი და იგივე სხვადასხვა რამეა, სხვადასხვა რამეს ნიშნავს. როდესაც ეს ბევრჯერ მithქვამს, შარლ აზნაური იქ ცნობილი ფრანგი შანსონია, ანუ მომღერალი, ახალციხეში ჩამოდის, ის სომეხი მომღერალია. მაგრამ საფრანგეთში მას არასდროს არ წამოწდება, რომ ის არის სომეხი. იქ ზიდანიც ფრანგია და მიშელ ლეგრანის ფრანგია და ვინც გნებათ, ყველა მოქალაქე საფრანგეთის არის ფრანგი. საქართველოში გვეუბნებიან, რომ
თქვენ ყველანი თანაბრად ხართ საქართველოს მოქალაქეები კი, მაგრამ ქართველი ერის შემადგენელი ნაწილი არის თუ არა ის ადამიანი, რომელმაც ქართული ენა არ იცის და არის საქართველოს მოქალაქე. გასაგებია, ბატონ ლევან, მეორე სტუმარი ვწყავს და პაატასაც უნდა ვკითხოთ რაღაც. ზონით. პაატა, რა მაინტერესებს სახელმწიფოს რო დავანებოთ, თავის საურთიერთობო ენა რო ავიღოთ. რამდენად როგორც პოეტისთვის, ისეც როგორც ადამიანისთვის, აი ეს ლიტერატურული ენა, ქართული ენა რამდენად მოხერხებულია შენთვის? მე მომწონს პოეტს და ადამიანს რო აცალკევთ, იმიტომ რომ ზოგჯერ არ არის ხოლმე ხუმრობას. საურთიერთობო ენას რაც შეეხება, ამაზე ვიტყვი, გავაგრძელებ ბატონ ლევანისას, რომელსაც პრინციპში ვეთანხმები. უბრალოდ მეორე მხარეც აქვს ამ ამბავს, ანუ ერთი მხრივ რომ სრულად მიუშვა თავისუფლად ენა ყოველგვარი რეგულაციის გარეშე შეიძლება ამით მართლა მიიღო რაღაც ცუდი შედეგი. მეორე მხრივ ძალიან მკაცრი რეგულირების შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ ისეთი სიტუაცია, როგორიც იყო ადრე, თუ გახსოვთ, ერთ-ერთი ძალიან კარგი მწერალი სხვათა შორის, რომელსაც ჰქონდა აკვიატება, რომ ყველაფერი გაიქართულებინა ყველა სიტყვა და ვიოლინოს ყელფანდორას უწოდებდა. ეს მე მგონია რომ ცოტა ხელოვნური არის, ცოტაზე მეტადაც კი ხელოვნური არის ჩემი გადმოსახედიდან. ენას რა თქმა უნდა აქვს მაგრამ ეს არის იმ ერთი მწერლის ახირება და არა გარედან რეგულირება, ხომ? რასაკვირველია, თუმცა იმ მწერალს მაშინ თქვენ ხვდებით, იცით, გურამ პეტრიაშვილზე ლაპარაკი არაფერი არ დასამალი, მაშინ ქონდა საკმაო ზეგავლენა სახელმწიფო არც ერთი მისი წინადადება არ გადაარებულა როგორც შეხვდა რაღაც ანუ ჩვენ გავმიჯნოთ თქვენ შეცდომით ეკითხებით პოეტს, როცა იმ თემებს ეხებით. მე ადრე სხვა გადაცემაში ვთქვი ერთხელ, იქ პაატას კოლეგები იყვნენ, ორი ცნობილი ახალგაზრდა მწერალი და პოეტი იყო მოყვანილი და მე ვიკითხე, ეს ადამიანები აქ რატომ დამახვედრეთ მეთქი? მათ იფიქრათ, რომ მე მათთან დიალოგს ვუკადრისობდი. ვიკითხე მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ თუ სახელმწიფო ენის კანონზეა ლაპარაკი, რომელიც არეგულირებს, რომელიც არეგულირებს სახელმწიფოსთან ქვეყნის ურთიერთობებს, როცა თქვენ პოეტი მოკავთ და ეკითხებით, იმან შეიძლება გითხრათ თვითონ მის დამოკიდებულებაზე ენისადმი, წერლის დამოკიდებულებაზე და არა რეგულაციის მექანიზმებზე, რომელიც მას არ ეხება. რეგულაციის მექანიზმები რო შეხებოდა თქვა სიტყვაზე საბჭოთა პერიოდში რო იყო იმისთანა, პაატა შემოგეს რამდენიმე ნაწარმოები, სისნათლეს ვერ იხილავდა, მაგრამ ის დაიბეჭდა, გავრცელდა და მოგონი ახლა არავინ მასზე არ გავა. ლაპარაკობთ საურთიერთო ენაზე ახლა. კი, რაც შეეხება საურთიერთობო ერთი მხრივ და მეორე მხრივ სალიტერატუროზეც ვიტყვი, რომ სალიტერატურო ენაში აბსოლუტურად სხვა წესები მოქმედებს პრინციპში. აქ ენის სიწმინდე თუ შეიძლება ეს გამოვიყენოთ ეს სიტყვაც შეთანხმება, ცხადია მუშაობს, ესეც გარკვეული თვალსაზრისით, მაგრამ უფრო მეტად პირველი რანგის პრობლემა არის კონტექსტის, სტილის და ასე შემდეგ სიწმინდე, ხო? ანუ თუ მე ძველ ბიჭს ავწერ, მან უნდა თქვას, რომ მოდი ჩავიცოცხლოთ ბრად და ვიბაზროთ და არა მოდი ფეხი მოვირთხათ და რომ არ დაგაზუსტებინო. პაატა ხმარობს ტერმინს სალიტერატურო ენა. ჩვენ ლინგვისტებს გარჩეული გვაქვს ერთ მეცგან სალიტერატურო ენა და ლიტერატურის ენა. ლიტერატურის ენა. პაატა საუბრობს, ის არის ლიტერატურის ენა, ანუ ის არის მწერლობის ენა და სალიტერატურო ენას როცა ვამბობ, ის არის ოფიციოზის ენა, რომლითაც სახელმწიფო ელაპარაკება ხალხს. ამიტომ მე გთხოვთ სხვა დროს თქვენთვისაც და სხვებისთვისაც გასაგები იყოს, არასოდეს არ იხმაროთ მწერლის ენის მნიშვნელობით სალიტერატურო ენა. თქვენ დაიხმაროთ სამწერლობო ენა. ანუ ლიტერატურის ენა. სალიტერატურო ენა სხვა ტერმინია. და სწორედ ამას ვამბობდი, ანუ აქ აბსოლუტურად სხვა რაღაც წესები მოქმედებს. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ინდივიდუალურია ეს წესები. ახლა არის ისეთი ტექსტები, სადაც მთლიანად ჟარგონით არის შექმნილი. მე არ ვემხრობი ხოლმე მაინც და მაინც რომ მთლიანად ჟარგონით იყოს ტექსტი შექმნილი, ერთფეროვნების მომენტი არის ამ შემთხვევაში, მაგრამ კონკრეტულ კონტექსტში თუ არის საჭიროება, ჟარგონიც უნდა იყოს ეგრეთ წოდებული უხამსი ლექსიკაც და უნდა იყოს ყველაფერი, რაც კონკრეტული პერსონაჟის მხატვრული და ფსიქოლოგიური мотиваციისთვის დასჭირდება, რა ვიცი, მწერალს ამ შემთხვევაში. ასე რომ აქ სხვა წესები მოქმედებს. რაც შეეხება საურთიერთობო ენას, ახლა ჟარგონს მე ძალიან აქტიურად ვიყენებ პირად ურთიერთობებში, რა თქმა უნდა, ისე აქ არ ვისაუბრებ იმ ლექსიკით, რასაც ვიყენებ პირად ურთიერთობებში, კონკრეტ აქაც კონტექსტი განსაზღვრავს პრინციპში. თუ ვარ, თქვა აკადემიურ საუბარში ჩათრეული, ნუ ვცდილობ რომ ეს ჟარგონები არ გამოვიყენო, ცხადია. პირად ურთიერთობებში არ ვერიდები და ზოგჯერ ძალიან ჭარბადაც კი ვიყენებ. როგორ ფიქრობ, პაატა? ტელევიზია ძალიან ხშირად გვესმის. ფაქტობრივად ყველა არა, რა თქმა უნდა, მაგრამ შეიძლება ნახევარმა, ან ჟურნალისტების, ან
თარგმნელებისა, რომლებიც თარგმნიან ფილმებს, საეთეროდ და სერიალებს, არ იციან ელემენტარული გრამატიკის, ქართული გრამატიკის წესები. მარტო მაგათ არის მედიაში წამყვანები, საინფორმაციო წამყვანები განსაკუთრებით ცოდავენ მოახდინა გასროლა, მოახდინა გადაადგილება ენას პირიქით რაც შეიძლება მეტი სიოლე უხდება და არა ის რომ კიდევ უფრო გაართულო ცხოვრება. ეს ძალიან გაისროლა გასაგებია ნაცვლად იმისა რომ მოახდინა, მაგრამ პლუს არ იციან გრამატიკა, ბრუნვა არ იციან, ასე ვთქვათ. როგორ ფიქრობთ, ვთქვათ ადამიანები, რომლებიც პრინციპულად პასუხისგებელნი არიან, რა თქმა უნდა, როცა შენ ხარ ჟურნალისტი, რომელიც ეთერით ურთიერთობს საზოგადოებასთან და გევალება, რომ იყო ქართული ენის კარგი მცოდნე, ვთქვათ, არხის, რა ქვია ამას, ხელმძღვანელობას პრინციპულად ვთქვათ, ევალება თუ არა, რომ შემოწმებული ყავდეს თავისი თანამშრომელი, რომელიც ეთერში გადის. ძალიან ბევრ ტელევიზიას უკაცრავად არ ყავს რედაქტორი, ეს ვიცი, რედაქტორი უნდა ყავდეს ყველა გადაცემას, მე ასე მგონია, რომელიც ამ ენობრივ ნორმებს ასწავლის, რა ვიცი. რედაქტორ სტილისტი ხო, ნუ არის სტილისტი, მაგრამ ეს უკვე სტილისტი თეონა თამართკილაძეა. ხო და რა შეიძლება, ეხლა ეს ერთი პრობლემა არის, თუმცა არის ასევე კიდევ ერთი რამ, რაც აუცილებელია, შეიძლება კიდევ უფრო დიდი პრობლემა იყოს ის, რომ ჟურნალისტები, თქვათ, შეიძლება ძალიან გამართული ქართულით დიდი სისულელე თქვას ადამიანმა, ხო? შეიძლება ძალიან გამართული ქართულით გვითხრას ტყუილი. და ძალიან ხშირად ამას აკეთებენ, რომ შვენიერ მოქართული ჟურნალისტი ისეთ სხვა პრობლემაა, რომ ჯობია, ჯობს რომ რაღაც გაუმართავი. ეგ უკვე მედია ესტაბლიშმენტის პრობლემაა. გაკავშირებით, ბატონო ლევან, თქვენი ყავით ერთ-ერთი ინიციატორი კანონ პროექტის, სადაც იყო ესეთი რაღაც რომ 1000 ლარიანი და 1000-დან 5000 ლარამდე ჯარიმა უნდა დაკისრებოდა პირველ ეტაპზე იმ ტელევიზიას, სადაც არასწორად იმეტყველებდნენ ქართულად და შემდეგ უკვე 10000 ლარი და ასე შემდეგ. ეს ხომ იყო ასე? არა, ეს ასე არ იყო, სხვადასხვის ამ ჭორებს ავრცელებენ და სამწუხაროა რომ თქვენს ბოლომდე საკითხი არ გაგირკვევია, თუმცა გაიცოდით რომ მე დღეს საკ მოვიდოდი და ამ კითხვის დასასმელად მე თქვენს ადგილას უფრო კარგად მოვემზადებოდი. კანონში სახელმწიფო ენის შესახებ, რომელიც ჩვენ პარლამენტში შევიტანეთ საგანმანათლებლო წინადადების სახით, არაფერი მაგის მსგავსი არ ეწერა. ეს იყო პარლამენტში მომზადებული პროექტი იმ სანქციებისა, რომელსაც ამ კანონის მიღება გამოიწვევდა. ანუ ვინ რა დანაშაულისათვის, ამ შემთხვევაში ენობრივ დანაშაულზე ვთქვათ, ანუ ენაში ნაგვის დაყრისთვის. ვინ რამდენით უნდა დაჯარიმდეს, რა ღირს ვთქვათ სიტყვაზე, სიტყვის დამახინჯებულად დაწერა. ეს ლინგვისტებმა არ იციან. ეს იციან ფინანსისტებმა, ეს იციან ეკონომისტებმა და იმ ადამიანებმა, ვინც საერთოდ მატერიალურ ფინანსურ სანქციებს განსაზღვრავს. სინამდვილეში ეს იყო სულ სხვანაირად. ამ კანონს დაერთო დამატებები, რომელიც უნდა შესულიყო ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში, ის იყო მომზადებული საქართველოს პარლამენტში და ამ ენის კანონზე მსჯელობის დროს უბრალოდ ეს ერთ-ერთმა ცნობილმა დეპუტატმა ნაციონალური მოძრაობისა სერგო რატიანმა ნახა, რომ ასეთი რამ დევს აქ გამოიტანა და მისა ჟურნალისტებს ნახეთ, რას გიპირებენ თქვენ ენის კანონის ავტორები. და დაგბრალდა ჩვენ რომ თურმე ეს ასე ყოფილა. თქვენ რომ ნახოთ როგორი ჯარიმებია ენობრივი დარღვევებისათვის იმ ქვეყნებში, სადაც კანონები მიღებული აქვს სახელმწიფო ენის შესახებ. მაშინ ეს საქართველოში არ გაგიკვირდებათ, მაგრამ ერთი რამ ყველას გასაგონად მინდა გითხრათ, არავის ზეპირი მეტყველება არ შეიძლება იყოს ჯარიმების სამიზნე. ზეპირი მეტყველებაზე არ არის აქ ლაპარაკი, მაგრამ თქვენ თუ ტელეეკრანზე ახლა ერთ-ერთ ტელეარხზე იყო დაწერილი სიტყვა შუადღე, შუადღის გადაცემა იყო და მთელი წლის განმავლობაში თითქმის ყოველ მეორე დღეს ვრეკავდი და ვეხვეწებოდი ეს ერთი სიტყვაა და შეაერთეთ. ტროლეიბუსებს და ავტობუსებზეც ეწერა ქალაქში რომ დადიოდნენ, ეხატა ეს ულამაზესი წამყვანი ქალბატონები და ზოგიერთი ვაჟიც ამ ავტობუსზე და ეწერა ზედ შუადღე. შუადღე ერთად იწერება. საბედნიეროდ, როცა ეს გადაცემა გადახალისდა და მე არ ვიტყვი ხა ეს რომელი ტელეარხის გადაცემაა და რეკლამას ნუ გაუწევთ, მაგრამ დღეს მას ქვია სხვა შუადღე და შუადღე უკვე ერთად წერია. სანამ ახალი გადაცემის სათაურის ჩამოყალიბების დრო არ დადგა, ვიღაცას ხარჯის გაწევა დაეზარა იმისათვის, რომ სიტყვა სწორად დაეწერა. აგერ ახლა თქვენი შენობიდან რომ გახვალთ, მე ახლა ამოდიოდი და უცებ შევამჩნიე
ძალიან დიდი ქართული ასოებით წერია lunch time. ეხლა ჩვენ ლანჩიც ვიცით რა არის, ბოლოს და ბოლოს ლანჩ ხუთი გვაქვს საქართველოში ხომ, ხუთჯერ რო ლანჩი აქვს ისეთი. და ეს ლანჩი ცნობილი სიტყვაა დღეს ქართულში და ტაიმიც, მაგრამ ტაიმი ბატონმა ვახტანგმა იცის რომ ის ფეხბურთში და სპორტულ სანახაობებში გამოსაყენებელი ტერმინია, მაგრამ ის როგორც დრო ქართულში არ არის შემოსული, ის კონტრაბანდაა. ლანჩის დროა ეს, ანუ სადილობის დრო რაღაცა, ხომ? მაქს აქვს უფლებად ლანჩ ტაიმი დაარქვას თავის დაწესებულებას, მაგრამ ლანჩ ტაიმი რომ ერთ სიტყვად უნდა დაწეროს, ეს არ იცის, ეს კი სავალდებულოა. თუ შენ გეტყვიან რომ თქვათ ინტერნეტ კაფე, ან პრეს ცენტრი, ან პრეს რელიზი, ან ტელევიზია, ან ლანჩ ტაიმი ერთად უნდა დაწერო და ეს ნორმა არსებობს და ამას დაარღვევ. სხვა რა უნდა გიყონ, იმის გარდა ორიანს ვერ დაგიწერენ და კლასში ვერ ჩაგტოვებენ, ხომ? უნდა გადაიხადო ჯარიმა. სხვა იურიდიულ პირებთან ურთიერთობის თვალსაზრისით აქ სხვა გამოსავალი არ არის, მაგრამ კვლავ იმეორებ ეს არ ეხება ვიღაცის ზეპირ მეტყველებას. თუ წამოწდა თქვა ადამიანს საუბრის დროს და წეღან რომ გითხარით თქვა დავით გორგასალიო, ხა ამის გამო არავინ არ დააჯარიმებს იმას შეიძლება ეს არ არის ენის დამახინჯება, ეს არის ფაქტობრივი უზუსტობა. და ამდენად თქვენ რომ ნახოთ თქვა კანონი, მე არ ვამბობ საფრანგეთის კანონზე არაფერს, მაგრამ თქვენ რომ ნახოთ კანონი, რომელიც აქვს აზერბაიჯანს ენის შესახებ მიღებული. სანატრელი გაგვიხდება. ჩვენ რომ ისე მოვექცეთ აზერბაიჯანელ მოსახლეობას საქართველოში ენობრივი თვალსაზრისით, როგორც აზერბაიჯანელები თავიანთი კანონის მიხედვით ექცევიან თავიანთ მოქალაქეებს. აი მაშინ ნახეთ თქვენ პრობლემები ქვეყანაში. ჩვენ ამის მსგავსი არაფერი არ მოგითხოვია, მაგრამ რატომღაც ხელისუფლება ამისთვის ვერ იცლის. და აი წეგან რომ ახსენეთ ჩვენ კანონის სახელმწიფო ენის შესახებ, რომელიც სექტემბრის მერე დევს პარლამენტში, ჯერ ის რეგისტრაციაშიც არ არის გატარებული. რეგისტრაციაში გატარებას ოფიციალურად თუ მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტის ხელმოწერით საკანონმდებლო წინადადება შემოგივა, ანუ ქაღალდი შემოვიდა კანცელარიაში. შენ უნდა აღრიცხო რომ ეს ქაღალდი შემოვიდა. მაგრამ არ აღრიცხავენ, იმიტომ რომ სხვა წესი არსებობს, თუ რეგისტრაციაში იქნება გატარებული რაღაც კანონი, მერე ის 21 დღეში უნდა განეხილოს პარლამენტმა. განხილვა ჯერ ვიღაცას არ უნდა, რატომ? ჩემთვის ეს პასუხიც ცნობილია, რატომ, მაგრამ თუ ჩვენ ამ გზით ვიარეთ, მაშინ ჩვენ ელემენტარულად იქამდე მივალთ და ეს ვრცელი საუბრის თემა ამაზე მე ბევრ საუბრობ, მაგრამ ვიღაცებს ეს არ ჯერათ. ჩვენ ქართველად ყოფნას შევწყვეთ. არასოდეს არ იფიქროს არავინ რომ რაც არ უნდა კარგად ისწავლო უცხო ენა, ერთი ერი გადასახლდება მეორე ენაში. ასეთი ფაქტი მე ერთადერთი ვიცი მსოფლიოში, როდესაც თურქულენოვანი მოდგმის ხალხმა სხვა ენაში გადასახლების გამო დაკარგა თავისი ეროვნული წარმომავლობა და ბულგარელი გახდა, რომელიც სლავიანურ ენაზე ლაპარაკობს. ანუ იმან ეროვნული ბუნება შეიცვალა, სხვა ენის ბუნებაზე აეწყო. ხა, ვისაც ამის გაგება შეუძლია იმას სამწუხაროდ მექანიზმი არანაირი არ აქვს და ვისაც გადაწყვეტილების მიღება შეუძლია და ვისაც ევალება კიდეც ამაზე პასუხისმგებლობა ქვეყნისა და თავისი ერის წინაშე. იმას ეს არ უნდა, ამის გაგება არ შეუძლია. გასაგებია, თქვენ კი გამკითხეთ ჩემს მიერ დასმული კითხვისთვის, მაგრამ სამაგიეროდ ჭორებს ფარდა ავხადეთ. და მე მგონი ნაყოფი გამოიღო იმ კითხვამ. ეს ჭორები როგორ არის, იცით? შეიძლება მაგიტომაც არის. არა, იმიტომ რომ ეს ძალიან გავრცელებული იყო საზოგადოებაში. ჟურნალისტებმა თუ რაღაც სისულელეს გაავრცელებენ ტელევიზიით, მე ეს მაგალითიც ბევრჯერ მithქვამს, მაგრამ როცა იტყვის ტელეარხი, რომ გადაცემის სპონსორია საღეჭი რეზინი დიროლი, ამისთვის არ უნდა დააჯარიმო ის, რანაირად შეიძლება სპონსორი იყოს საღეჭი რეზინი. საღეჭი რეზინი, ან ჰიგიენური პაკეტი, ან ქათმის ბარკალი, ან ლუდი კათხა, ან დღევანდელ გადაცემას წარმოგიდგენთ ტარიფი ესა და ეს. ტარიფი როგორ წარმომიდგენს გადაცემას, ამაზე დიდი სისულელი და რომელი ტელეარხი შეიძლება იყოს ისეთი, ამას რო არ ავრცელებს თქვენთგანაც და სხვაგანაც. სპონსორები საერთოდ არ ესმით რა არის. ამ დროს მოძებნა არ არის საჭირო პირდაპირ სპონსორობის შესახებ კანონში წერია, სპონსორი არის ფიზიკური ან იურიდიული პირი. პირი ნიშნავს იმას, რომ სუბიექტი უნდა იყოს და გადახდის უნარიანი უნდა იყოს, ფულის გადახდა უნდა შეეძლოს. დიდი ბოდიში ძალიან კარგი ხარისხისა შეიძლება იყოს, მაგრამ ქალის ჰიგიენური პაკეტი ფულს ვერ გადაიხდის. და ამას როცა ავრცელებთ ტელევიზიით, არა, ეს უბრალოდ სირცხვილია, ეს არის ელემენტარული აზროვნების დევალვირება, ანუ დაქვეითება. მაშინ როგორი იქნება მართებული ფორმა? ვინც ფულს იხდის, ის უნდა ახსენოთ. მე გეტყვით ამას რატო აკეთებენ თუ გაინტერესებთ. კომპანია ესა და ეს ტამპონების მწარმოებელი.
თუ არის წარმოებელი, მაგრამ როგორ არის ახლა ის რომელიღაცა წამალი შემოტანილი სპონსორი ვერ იქნება, მაგრამ იმ ფარმაცევტულ მომწოდებელს უნდა მიიპყროს მაყურებლების ყურადღება, რომ ასეთი და ასეთი კარგი წამალი შემოიტანა და ამისთვის არსებობს მარტივი ფორმა რეკლამა. მაგრამ თქვენ დაინტერესდით ახლა თქვენთან ბუღალტერიაში იკითხეთ აქ რა განსხვავებაა სპონსორობით შემოსული თანხის დაბეგვრასა და რეკლამიდან შემოსული თანხის დაბეგვრას შორის და უცებ აღმოაჩენთ რომ იქ არის სერიოზული ეკონომიკური სარგებელი ნებისმიერ იმ პირისთვის ვინც ამას ავრცელებს. ამიტომ მას ურჩევნია სპონსორობა და არქვას, მაგრამ ენა დაამახინჯოს. ურჩევნია თქვათ ქართველობაზე თავის ეროვნულ სიამაყეზე უარი თქვას და Holiday Inn დააწეროს ან Radisson Blu, ახლა თქვენ მეტყვით რომ ეს ბრენდია, ესე უნდა ეწეროს, ბევრჯერ მეთქვამს თქვენგანაც, თქვენი ეთერიდანაც გავიმეორებ, რომ Radisson-ის სასტუმროები არ არის მარტო საქართველოში. ჩვენმა ჟურნალისტებმა ისიც არ იციან ის Radisson-ია თუ Redison-ი. რა კი იქ ინგლისურად კითხულობენ და აწერია ინგლისურში ყველაფერი უკუღმა უნდა წაიკითხო, თქვათ, ურო წერია, თქვათ, იქ 100 კითხულობენ, რატომ ყავს გულფი კითხულობენ, გალფი ყოფილა ეს თურმე ეს რა ქვია, ბენზინგასამართი. არ ვიცი ინგლისურში რა როდის, რატომ იკითხება, მაგრამ Radisson-ის შემთხვევაში ეს ფრანგი კაცია, ვინც უდგას ამ სისტემას სათავეში და იმის გვარი არის და Radisson-ი უნდა იყოს, მაგრამ ეს სასტუმროები არის მთელ მსოფლიოში. რუსეთში მას სიტყვა Radisson-იც კი არ ქვია. მოსკოვში არის დიდი სასტუმრო Slavyanskaya და მას რუსულად აწერია ყველაფერი. ჩვენთან რატომ არ შეიძლებოდა თქვათ თუ ივერიას არ დატოვებდი იქ სახელწოდებად, როგორც ისტორიულ სახელს და როგორც საამაყო სიტყვას. ვიღაცა იკითხავდა რა არის ესო, ვიღაცა დაინახავდა რომ ქართული ანბანი გაქვს. შედალოცულობ შეება ძალიან ცოტა ბატონო ლეო. ამიტომ გუშინ უნდა მოგეწვიეთ რომ დღეს მაინც ამემთავრებინა სალაპარაკო. მაგრამ მე ძალიან ბევრი დრო გქონდა თქვენ სალაპარაკო, რა ვიცი. ხო, მე სულ ლაპარაკობ და ვეჯიბრები რაღაცა ვალაპარაკობ. ვეჯიბრები იმ კაცს, რომელიც ხო სხვა დროს მე გთხოვთ მე ხა ბუნებრივია მე არ მომიწევს ასეთ რამ, მაგრამ სხვა ტელევიზიებსაც ემართებათ ეს წერალი და ლინგვისტი ერთდროულად სახელმწიფო ენის პრობლემებთან დაკავშირებით არ ლაპარაკობ სახელმწიფო ენის პრობლემებზე, ადამიანი ენის პრობლემებზე ვლაპარაკობ. მაშინ ჩემი ადგილი აქ არ არის. რატო არ ლაპარაკობ ადამიანური ენით? სხვადასხვა რამეა. გავიგე, მაგრამ ენა ხო არ არის მარტო რაღაც სახელმწიფო ზრუნვის საგანი. მდგომარეობაა და იქ ენა არის ლაპარაკის ესეთ ერთმანეთთან ურთიერთობის ინსტრუმენტი. ეგეც ხო არის? ხო, ამბობენ ერთ-ერთი ფუნქცია ეგეც არის. კი ბატონო. როცა შემოდის ახალი ტექნოლოგიური, როცა შემოდის ტექნოლოგიური სიახლეები, მაგ ტელეფონი დაწყებული, დამთავრებული კომპიუტერი. რა თქმა უნდა, მას მოყვება იქაური სახელწოდება, იმენის, საიდანაც შემოდის. შენი აზრით ეს უნდა რეგულირდებოდეს, აი ჩვეულებრივ ახალი თავის სახელი უნდა ერქმეოდეს ქართულად თუ ანუ რა ზადა ქართული ენა და ესეც არის მესმის ესეც არის უფრო ბატონოვანის კომპეტენცია, თუმცა მე ჩემს ეს ახლა პატამ სწორად გითხრათ ამ კითხვას პატას არ უნდა უსვამდეთ, არ არის ეს სფერო. აუალად აბძანეთ ბატონო, თქვენ წაიყვანეთ. არა, მაგიტომ არა, წაყვანას რა უნდა, პრობლემა არ არის, უბრალოდ თამაში არაფერი პრობლემა არ არის, რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩემი აზრი არ იქნება რაღაც ესეთი აკადემიური არგუმენტი. აკადემიური აზრი არ მაინტერესებს, აკადემიკოსებს მოვიყვანდი მაშინ. ხო, რა თქმა უნდა. ნუ იჭულებთ ხალხო. ხო, ესე იგი, რაც შეეხება, ნუ არის ზოგჯერ ენა შეირგებს ხოლმე რაღაც ტერმინს და რჩება ეს რაღაც სახელი იგივე ტელეფონი დარჩა, ელსმენი უნდათ, მაგრამ ნუ ელსმენი კიდე უფრო უარესია ვიდრე ტელეფონი, ხო? მე მირჩევნია ტელეფონი ვთქვა. ასევე ინტერნეტ ტერმინოლოგია აბსოლუტურად ისე აგრესიულად შემოდის, რომ მე მგონია რომ ეს ტერმინოლოგია დარჩება, როგორც არის ისე და ძალიან ძნელი იქნება მას ახლა ვეჭიდაოთ, იმიტომ რომ ეს არის ახალი თაობის ენა, მაღალი ტექნოლოგიების ენა, რომელთან ბრძოლა ძალიან რთული იქნება და ცოტათი ხელოვნურიც რა. ვერ დაგეთანხმები პაატა, როდესაც ქიმიის ტერმინოლოგია შემოდიოდა თავის დროზე, ხელისუფლებამ კეთილი ინება დასვეს ქიმიკოსები, უბრძანეს მათ რომ შეექმნათ დარგის ტერმინოლოგია და გაჩნდა წყალბადი, ჟანგბადი, ნახშირბადი, მერე სხვა ენაში სამკუთხედი, მაცივარი, თანამგზავრი. დღეს როცა ხელისუფლებას ეს მიშვებული აქვს თვითდინებაზე, ტერმინი თავისით არ კეთდება. ამას უნდა სპეციალისტები აკეთებდნენ. დიდი მადლობა. და დაშიარების მაგივრად ეხლა რომ მოვასწრო. მოგახსენებთ ბატონო ლეონ, უკაცრავად რომ შეგაწყვეტინეთ, გასაგებია. კი ბატონო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, თქვენ ახალი ამბები უნდა რომ შეგაწყვეტინეთ და უნდა გავიდეთ უკვე ეთერიდან, ფაქტობრივად დრო ამოიწურა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გემშვიდობებით და კარგად ბრძანდებოდეთ მაყურებელსაც, ვემშვიდობებით, ნახვამდის.